ფერეიდნიდან ისტორიულ სამშობლოში ფეხით დაბრუნებულ ქართველებს ისმაილ დავითაშვილს, სომით გუგუნაშვილსა და შაჰრამ მონიკაძეს დღეს გორის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტმა დახვედრა მოუწყო. როგორც მათ თრიალეთთან განაცხადეს, მათი ჩამოსვლის მთავარი იდეა ეს იყო: მეგობრული და მშვიდობიანი ურთიერთობის დამყარება ფერეიდასა და საქართველოს შორის. სამშობლოში დაბრუნებულებმა გვიამბეს, თუ როგორ ცხოვრობენ ფერეიდანში ქართველები, რომ მათ ყველას ახსოვთ ქართული ენა და არ ივიწყებენ მშობლიურ წარმომავლობას. საქართველოს ჩამოსვლა ყველა ფერეიდნელებს აქვს. მაგრამ ჩვენ მითმენ დაიწყევით ეს საქმე. ჩვენ მიზანიც ეს იყო, რომ ქმდების საქართველოს დაიბრუნდე. რაითაც გინდა, ტიპრინავი, მანქანავი, ფეხი, ველოსიპედი და ფეხით ჩამოვლით. ქართველი აუცილებლად დაბრუნდების საქართველოში. ქართველი ყველა მიწის. რომ მოხიდეთ ქალაქში, როგორც თუ შემოხიდე ერთი ქალაქებში, საქართველოს ქალაქში, მაგრამ როგორც ეს რაქტენ საუკუნე მოხიდე უკან ძელ ქართულად ლაპარაკობენ. იდეა ეს იყო, რომ ერთი შვიდობას ყიდი ვკრათ ფერეიდანიდან საქართველომდე, ერთი მეგობრობას ყიდი ვკრათ. ფიქრავდით, რომ ცოტა ახალ სისხლი ჩამოიდეს ქართველობას, ვენაჩინა ახალგაზრდებმა, უყურონ ერთი სიმბოლიკი რამე იყოს, რომ სხვემაც ერთ რამეები დაიწყოთ, რომ დაუბრუნდეთ ერთნაირად საქართველოჩინა. ქართველმა უნდა იცხოვროს აუცილებლად საქართველოჩინა. შეიძლება სხვა ქვეყანაჩინაც იყოსა, ხელფასი მომენტი ჰქონდესა, უფრო კარგად იყოსა. მაგრამ ბოლოჩინა, ჩვენ ვართ ქართველები და ეკავრობ არის საქართველო. შეხვედრას ესწრებოდა შიდა ქართლის სახელმწიფო რწმუნებულის მოადგილე ნუგზარ სამხარაძე, რომელმაც დღევანდელ შეხვედრას ერთობის დღე უწოდა. ფერეიდნიდან სამშობლოში ქართველების დაბრუნების მნიშვნელობის შესახებ გორის სახელმწიფო სასწავლო უნივერსიტეტის რექტორმა გიორგი სოსიაშვილმაც ისაუბრა და ეს მოვლენა ეროვნული ცნობიერების სამაღლებად მიიჩნია. საქართველოს ნებისმიერ კუთხეში, ნებისმიერ ქალაქსათვის სოფელში არის ყოველთვის დღესასწაული, როდესაც ჩვენი ძმები, ამ შემთხვევაში ფერეიდნელი ქართველები ჩამოდიან და ჩვენთან ერთად არიან. ეს არის ერთობის დღე, ჩვენი ერთად ყოფნის დღე და თითოეული ჩვენთაგანისთვის ეს დღეებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ჩვენ ვართ ქართველები, რომლებსაც მაინც და მაინც ბევრი მონათესავერი არ ყავს და ჩვენი მონათესავე ხალხი, ჩვენი ძმები არიან ეს ხალხი, რომლებიც ცხოვრობენ ათასობით კილომეტრით მოშორებით ჩვენი სამშობლოდან. ჟამთავსიავის გამო არიან გადასახლებულები იქ და მათი მობრუნება სამშობლოსკენ, მათი რესურსის ჩართვა ჩვენი სახელმწიფოს შენებლობაში, მათ შორის არის უმნიშვნელოვანესი ამოცანა. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დღეს გორის სახელმწიფო უნივერსიტეტი მასპინძლობს ამ სამი გმირი ქართველის, პირ ქართველთა შეხვედრას, ბატონი შაჰრამის, ბატონი ისმაილის, ბატონი ამირანის, რომლებმაც 32 დღე მოანდომეს დედაქალაქამდე ჩამოსვლას. სიცხეში, ქარში, ავდარში ისინი აი ის გზა გამოიარეს, ის ისტორიული გზა, რომელიც 400 წლის წინ მათმა წინაპრებმა ასეთი ვაებით და ტანჯვით განვლეს, როდესაც შაჰაბაზმა გადაასახლა ისინი თავიანთი მშობლიური ადგილებიდან. შეიძლება ამას დავარქვათ ეროვნული ცნობიერების ხელახალი დაბადების დღე, იმიტომ რომ როდესაც ქართველები მოეშურებიან ფერეიდნიდან საქართველოში და თავიანთ ისტორიულ სამშობლოს ჩაიხუტნონ, თითოეული ქართველის ვალეა ყოველ დღე გარკვეული მსხვერპლი გაიღოს თავისი მამულის ასაშენებლად. შეგახსენებთ, რომ სამი ფერეიდნელი ქართველი საქართველოსკენ 31 დღის განმავლობაში ფეხით მოდიოდა. მათ 1411 კილომეტრი გამოიარეს და 10 სექტემბერს საქართველო-აზერბაიჯანის საზღვარი წითელ ხიდთან გადმოკვეთეს. ისინი ირანის ისტორიული ქალაქიდან ისპაჰანიდან 100 კილომეტრში მდებარე ფერეიდნის პროვინციიდან არიან.